გამარჯობათ, მე ვარ გიორგი ვასაძე. 123 საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლე. თან თამასწავლებელმა აგვიხსნა თუ რა იყო დიორამა. ვაკეთე დიორამას შემოდგომის თემაზე. აუღე უბრალო ყუთი და ზედა ნაწილი შეუღებე ყვითლად. ხატავს აგზავ ნიშნებს. ამას ბოლოს გაიგებთ რატომ. ქვედა ნაწილს ღებავ ნაცრისფრად. ოთი უკვე შევღებე და დაველოდოთ გაშრობას. დეკორაციისთვის ვიყენებ პატარ ჯოხებს. აი ჩემი საგზაო ნიშნებიც. ჩვენ გზას მოვაყაროთ გამხმარი ფოთლები. ეს ჩვენი სუფნიშნები და მანქანა. გადავწყვიტე სინათლე მოუხდებოდა და უთი გავხვრიტე. აი მოგობრებო, ოღონდ გამოვიდა ჩემი დიორამა.